მოგესალმებით, მე ვარ ლუკა და თქვენ იმყოფებით ჩემს არხზე. დღეს მე გეტყვით რამდენიმე საინტერესო ფაქტს პარიზის შესახებ. პარიზს მოიხსენიებენ როგორც სინათლის ქალაქს. ამ მეტსახელის ისტორიის რამდენიმე ვერსია არსებობს. ერთ-ერთი თეორიის თანახმად, პარიზი იყო ევროპაში პირველ ქალაქთა შორის, სადაც ქუჩის განათებები დაამონტაჟეს და ეს გახდა მიზეზი მისი მეტსახელის. ეიფელის კოშკის მშენებლობა მიმდინარეობდა 1887-1889 წლებში. მშენებლობის მთავარი ინჟინერი გუსტავ ეიფელი იყო, სწორედ მის სახელს ატარებს ნაგებობა. შეთანხმების თანახმად კოშკი დროებითი ნაგებობა იყო და 20 წლის შემდეგ უნდა დაშლილიყო, მაგრამ 130 წელზე მეტი ის ქალაქის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლოა. კოშკის სიმაღლე 300 მეტრია და ის 1930 წლამდე მსოფლიოს ყველაზე მაღალი კონსტრუქცია იყო. 1944 წელს ნაცისტების მიერ პარიზის შტურმის დროს ჰიტლერმა ბრძანა კოშკის დანგრევა, საბედნიეროდ ეს ვერ მოხერხდა. კოშკი არის ყველაზე ძვირადღირებული ნაგებობა ევროპაში. მისი ფასი დაახლოებით 425 მილიარდი ევროა. საგზაო ნიშანი სტოპ, რომელიც გაუჩერებლად გავლას კრძალავს, პარიზში საერთოდ არ არსებობს. უკანასკნელი სტოპ ნიშანი 2012 წელს მოხსნეს. როგორც ამბობენ, პარიზის ქუჩები საკმაოდ ქაოტურია. ადამიანის საუკეთესო მეგობრები თითქმის ყველგან უყვართ, მაგრამ პარიზში განსაკუთრებით. რეგისტრირებული ძაღლების რაოდენობა 300,000-ს აღემატება. ეს ნიშნავს, რომ ყოველ 7 მაცხოვრებელზე ერთი ცუგა მოდის. პარიზის ქუჩებში აუცილებლად ნახავთ ადამიანებს ბეწვიან მეგობრებთან ერთად. ლუვრი არის მსოფლიოში უდიდესი ხელოვნების მუზეუმი, სადაც ინახება 38,000-ზე მეტი ხელოვნების ნიმუში. ყველაზე ცნობილი კი ლეონარდო და ვინჩის მონალიზაა. არიან ადამიანები, რომლებიც მხოლოდ ჯოკონდას სანახავად სტუმრობენ მუზეუმს. 1911 წელს იტალიელმა ქურდმა ვინჩენცო პერუჯამ მუზეუმიდან მოახერხა და მოიპარა მონალიზა. იგი 2 წლის შემდეგ დააკავეს, როდესაც მის გაყიდვას ცდილობდა. მუზეუმი მთავრობის საკუთრებაშია, მაგრამ ნებისმიერ რესტავრაციას და რემონტს მუზეუმი უზრუნველყოფს. საბედნიეროდ მათი წლიური შემოსავალი 120 მილიონ ევროზე მეტია. 2018 წელს მუზეუმს 10 მილიონ ვიზიტორზე მეტი ჰყავდა, რითაც ის პარიზის ყველაზე მონახულებადი ადგილი გახდა. პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი, იგივე ნოტერდამი, მდებარეობს მდინარე სენაზე, მდებარე კუნძულზე, სენ-ლუიზე. ის 1163-1345 წლებში აშენდა. მე-19 საუკუნის დასაწყისში ტაძარი სანახევროდ დანგრეული იყო. ვიქტორ იუგოს რომანის პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის გამოქვეყნების შემდეგ ნაგებობა ისევ მოექცა ყურადღების ცენტრში და აღადგინეს. აღსანიშნავია, რომ ფრანგი მონარქებისთვის ნოტერდამი მთავარი ტაძარი არ ყოფილა. აქ არ ხდებოდა არც მეფეთა კორონაცია და არც დაკრძალვა. ნოტერდამში მხოლოდ ნაპოლეონი აკურთხეს იმპერატორად. პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში ინახება მაცხოვრის ეკლის გვირგვინი. ასევე ტაძრის ღირსშესანიშნაობებს შორისაა ზარი, რომელსაც სახელიც კი აქვს. ზარი ემანუელი 13 ტონას იწონის. ტაძარი არის აუცილებლად სანახავი ადგილი პარიზში მოგზაურობისას. პარიზის მეტრო მოსკოვის შემდეგ მეორე ყველაზე დატვირთული ქსელია ევროპაში. მეტრო დიდი პოპულარობით სარგებლობს ადგილობრივებში. დღეში 5 მილიონი ადამიანი გადაადგილდება მიწისქვეშა ტრანსპორტით. თუ პარიზში მოხვდებით, გაითვალისწინეთ, რომ პარიზის მეტროს ქსელი გაჩერებებს არ აცხადებს, ასე რომ იყავით ყურადღებით. ტაქსები პარიზის ქუჩებში მცირე რაოდენობით შეინიშნება. ამის მიზეზი განვითარებული საზოგადოებრივი ტრანსპორტია. პარიზი უფრო და უფრო მოწინავე ხდება ველობილიკებით. ხალხს უყვარს ფეხით სიარული და შორ მანძილზე გადაადგილებისთვის მეტროს იყენებენ. ასევე ტაქსის მძღოლობის მსურველებს 200,000 ევროს გადახდა უწევთ ლიცენზიის მისაღებად, რაც დამეთანხმებით საკმაოდ სოლიდური თანხაა. ეს არის ტურისტთა სინდრომი, რომელიც შეინიშნება პარიზში სტუმრობის დროს. სინდრომის მიმართ განსაკუთრებით მგრძნობიარენი არიან იაპონელი ტურისტები. მათ აღენიშნებათ ემოციური აღგზნება, გულის რიტმის აჩქარება, შემოკლებული სუნთქვა, თავბრუსხვევა და სტენდალის სინდრომის მსგავსი ნიშნები. სინდრომის გამომწვევი ერთ-ერთი მიზეზი პარიზის მშვენიერების აღამატებულად წარმოდგენაა.
ეს ფაქტი 100% არ არის დადასტურებული, მაგრამ ამბობენ, რომ კოქტეილის სისხლიანი მერი პარიზში სასტუმრო რიცში გამოიგონეს. კოქტეილი დამზადდა ერნესტ ჰემინგუეისთვის. ცნობილმა ამერიკელმა მწერალმა მოითხოვა სასმელი, რომელსაც ალკოჰოლის სუნი არ ჰქონდა. ამიტომ მას პომიდურის წვენთან შერეული არაყი მიართვეს. პარიზი მოდის ინდუსტრიის უმთავრესი ლოკაციაა. აქ არის წარმოშობილი ისეთი ბრენდები, როგორიცაა დიორი, ლუის ვიტონი, შანელი, ჟივანში და სხვები. გასაკვირი არ უნდა იყოს, რომ პარიზში მდებარეობს ყველაზე მეტი მიშელინის ვარსკვლავის მქონე რესტორანი. თუ გსურთ დააგემოვნოთ მსოფლიო კლასის საკვები, პარიზში ეს ძალიან მარტივია, თავარია გქონდეთ ფული. სოფლიოში პირველი ფასიანი კინოჩვენება 1895 წლის 28 დეკემბერს პარიზში გრანდ კაფეში მოეწყო. ფილმი ძმებმა ლუმიერებმა წარადგინეს. თუ მოგეწონათ ვიდეო, გთხოვთ დალაიქოთ და გამოიწეროთ არხი.